საკრებულოს ქონების მართვისა და საქალაქო მეურნეობის კომისიის გასვლითის ხდომა უპატრონო ცხოველთა თავშესაფარში გაიმართა. დეპუტატები ხელმძღვანელობასთან ერთად ქალაქში მომრავლებული უპატრონო ძაღლების შესახებ მსჯელობდნენ. ამ დროისთვის თავშესაფარში დაკვირვების ქვეშ 130 ძაღლი იმყოფება, ხოლო ქალაქის ქუჩებში 1800-მდე უპატრონო ძაღლი დადის. მათგან კასტრაცია, სტერილიზაცია მხოლოდ 9 საქმეში ჩატარებული. დეპუტატები ითხოვენ, რომ უფლებადამცველმა ორგანიზაციებმა მხოლოდ ექიმის დასკვნის საფუძველზე საშიში ძაღლების დაძინების ნებართვა გასცენ. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა ისინი ადამიანებისთვის საფრთხეს წარმოადგენდეს. ძალიან მომრავდა. ძალიან მომრავდა. და ალბათ ეს ერთ-ერთი დიდი დამსახურება აი ამ ორგანიზაციის, რომ ამდენი ძაღლს უკეთებენ აცრას და შემდეგ იძულებული არიან გაუშვან ქალაქში, რადგან ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, ზოგი ცხოველთა დაცვა, ზოგი ვინ აბსოლუტურად ყველა იმაზია ჩასაფრებული, რომ ზაღლის უფლება დაიცვა. ვითხოვთ, რომ მიეცეს უფლება აი ჩვენს ორგანიზაციას, აი ამ ორგანიზაციას, რომელიც შექმნილია, აქ აყავთ ექიმი, არის საოპერაციო სააფთიაკი, ყველა და ისეთი ზაღლი, რომელზედაც უკვე არაფერი აღარ ეშველება, იმ ზაღს გაუკეთეს დაძინება, მოხდეს მისი, იმიტომ რომ ის საშიშროებას წარმოადგენს. ზაღლს ვიყვანთ ქალაქიდან, უტარდება სტერილიზაციის ან კასტრაციის ოპერაცია, უტარდება მკურნალობა, რაც არის საჭირო, ბოლოს უკეთდება ცოფის ვაქცინაცია, კეთდება ზაღლის მარკირება, ანუ საყურეები რო აქურზე გაკეთებული და იშვება ისევ ქალაქში. დღეს რასაც ვაკეთებთ, ამის შედეგი ალბათ წელიწად ნახევარში, ორ წელიწადში გამოჩნდება, იმიტომ რომ თვითონ ქუჩის ძაღლები დაახლოებით 3-4 წელი ცხოვრობს და ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე გამრავლება ძაღლების ქალაქში აღარ მოხდება.